სამი კვირა. ბოლო სამი შაბათი დღე ის აღმოსულა. ბატონ გერა, ჩაჭერა. არ დამჭირვებია და მე რა მაგრამ სხვა რა თქმა უნდა მიზეზი ის რომ ქალაქის მოსახლეობას შენ ვარ შენ. ჯერ ერთი მე რამდენთაც ვიცი, ზღვის იკარი აჭედეს, ისიც ვერ დააზუსტეს, რომელია ჩემი ეს ოფისი, მაგრამ არა უშავს ეს. ვუძდით ხოლმე ასეთ შეცდომებს. მე თავისუფლად შემიძლია დავიჩემო, რომ არც ერთი მაჟორიტარი იმდენს არ ხვდება ხალხს, რამდენსაც მე ვხვდები. და ძალიან მარტივად შეიძლება დავაყენოთ საქმე. მაგალითად, პრესის წარმომადგენლებს ვთხოვ, რომ ხუთშაბათ დღეს დილის 9 საათიდან ღამის პირველ საათამდე არ მომშორდნენ და იყვნენ მიღებაზე რა. ძალიან მარტივია, ხო? რა თქმა უნდა, ნაცები შვებიან, ახლა დაეშალათ მერია, დაეშალათ ყველაფერი აქა და ვიღაც გამოაძრეს ახლა არასამთავრობო ოსუჯი, კაცი ითხოვს იმას, რომ გუბასალიკიძე ხალხს არ ხვდება. და ჩემი კარი ეს აჭედო გადაწყვიტა და არ იცის ჩემი კარი რომელია. ერთხელ ხო შეიძლება მოსულიყო.